კურიერის ინფორმაციით გიორგი გახარიასა და მიხეილ სააკაშვილს შორის შეერთებულ შტატებში კონსპირაციული შეხვედრა შედგა. რუსთავი ორმა გაარკვია, რომ ნაციონალური მოძრაობისა და პარტია საქართველოსთვის დელეგაციები ამერიკაში ერთ სასტუმროში იმყოფებოდნენ. კურიერმა ექსკლუზიურად გადაიღო კადრები, სადაც ჩანს, რომ სწორედ ქალაქის ცენტრში მდებარე Mayflower Hotel-ში იმყოფებოდა მიხეილ სააკაშვილიც. ყოფილი პრეზიდენტი რუსთავი ერთთან კომენტარს არ აკეთებს, თუმცა ის, რომ ყოფილი პრემიერი იმავე სასტუმროში იმყოფებოდა, სადაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, ამ ფაქტს ადასტურებს ასევე ვაშინგტონში მყოფი თინათინ ბოკუჩავა. დეტალები იცის შოთა ფალავანდიშვილმა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. შოთა, ადასტურებენ თუ არა პარტიებში, რომ გახარიასა და სააკაშვილს შორის შეხვედრა ნამდვილად შედგა? კურიერის ინფორმაციით, საქართველოს ყოფილ პრეზიდენტსა და ყოფილ პრემიერ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ ვაშინგტონში, შეხვედრა ნამდვილად შედგა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, მოხდა თუ არა ეს იმ სივრცეში, სადაც ყოფილმა მაღალჩინოსნებმა რამდენიმე დღე გაატარეს. ეს არის სასტუმრო ვაშინგტონის ცენტრში, სადაც ჩვენი ინფორმაციით გიორგი გახარია და მიხეილ სააკაშვილი იმყოფებოდნენ. როგორც მიხეილ სააკაშვილის თანაპარტიელები ამბობენ, ისინი არ უარყოფენ უფრო სწორად იმას, რომ გიორგი გახარია ნამდვილად იყო იმ სასტუმროში, სადაც რამდენიმე დღის შემდეგ უკვე სხვა მიხეილ სააკაშვილიც ჩავიდა, თუმცა ჯერჯერობით ოფიციალურად იყო თუ არა ეს ადგილი, სადაც შეხვედრა შედგა, უცნობია. თინათინ ბოკუჩავა კონკრეტულად ადასტურებს, რომ გიორგი გახარია მართლაც იმავე სივრცეში იმყოფებოდა, რომელშიც ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან გაჩერებული. გაიქცა გიორგი გახარიასთან და ზუსტი ინფო გაინტერესებს. ხო, არ მაინტერესებს და ამიტომ გეკითხები. ბოლომდე ცოტა წყარო მეწყობა იყო და წავიდა. კი, გაიქცა. კურიერის ინფორმაციით, ვაშინგტონის ცენტრში მდებარე სასტუმროს ტერიტორია გიორგი გახარიამ ამ დროისთვის დატოვა, თუმცა კურიერის კამერამ გადაიღო მისი დაცვის თანამშრომელი, რომელიც ამ დროისთვის კვლავ იმ სასტუმროში იმყოფება, სადაც აგრეთვე იმყოფებიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. გარდა ამისა, კიდე ერთი სივრცე, სადაც შეიძლება გიორგი გახარიასა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების გზები გადაკვეთილიყო, არის ატლანტიკური საბჭო, სადაც ორივე პარტიის ლიდერებმა ამერიკელ ექსპერტებთან შეხვედრა გამართეს.